ჩვენ ისევ იგივე ლოკაციაზე ვიმყოფებით ილია ჭავჭავაძის სახლ-მუზეუმში საგურამოში, რისთვისაც მადლობა მათ ამ სიგრილისა და მშვიდი გარემოსთვის. ხო, ძალიან კაია, თუ მოხვალთ ხოლმე, ძალიან გაგისწორდებათ. მენტალური ჯანმრთელობისთვის პირველ რიგში და მეორე რიგში ფიზიკური ცხოვრების ჯანმრთელობისთვის, იმიტომ რომ კარგი ჰაერია. სულიერი სიმშვიდისთვის, იოგისთვის. ჩვენ საუბრობდით იოგის შემდეგ, იოგა რომ გავაკეთეთ მაგის მერე, life coach-ებზე. და ძალიან პატარა მონაკვეთი დაგვრჩა. შიშის ამოტანა ზედაპირზე რამდენად კარგიაო და ისინი ამბობენ life coach-ები, რომ შიში რო ზედაპირზე ამოგაქვს, იქნებ შიში გასაღებია იმისა, რომ შემდგომ მიზნები დაისახო და ამ მიზნებზე იმუშაო და მთელი ამბები. და რაც გამახსენდა შიშთან დაკავშირებით, ინგლისის ერთ-ერთი მეფე იყო, რომლის სახელებს მე ვერ ვიმახსოვრებ. აუდიტორიის შიშის გამო ემართებოდა პერსევერაცია, სწორად ვამბობ? ხო. და ამიტომ ხშირად ვერ იხილავდით მას დიდი აუდიტორიის წინაშე გამოსვლას. ეს არის ხოლმე, იცი? შეიძლება ესე აი მე და შენ როგორც საუბრობთ, აქ კონდეს რაღაცა ეგეთი გავიმეორა, როცა დიდ აუდიტორიასთან გადიხარ, იქ გამართულად მეტყველებდა. ეგეთი რომ მე არ მსმენია. არა, არასოდეს არ მსმენია. მე იმის თქმა მინდა, რომ იმ დროს ესეთი პოპულარული არ იყო ფსიქოლოგია, რომ ვიღაცა ფსიქოლოგი მისულიყო და ემუშავა საკუთარ თავზე. თუ ფსიქოლოგები გაეცნობიერებინა თუ რატომ მქონდა. ანუ ეს მე-20 საუკუნეზე მაგ საუბარი რეალურად ახლა არც იყვნენ ხო ვერ ვიტყვით, მაგრამ საერთოდ შუა საუკუნეებში. ხო. მაგრამ ყავდა ვიღაცა მენტორი, ვინც მუშაობდა მასთან ერთად. ეს ფილმიც არის The Speech ქვია მე მგონი. არ ვიცი არ მითხრა. და მუშაობდა თავის მეტყველებაზე. მეტყველების თერაპევტს წესით ეგ უნდა გააკეთოს. მე იმის თქმა მინდა, რომ საკუთარ თავზე მუშაობით ამ კაცმა გადალახა შიში, გადალახა ხო. გაძლია და აუდიტორიის წინაშე შემდეგ გადიოდა ისე, რომ შეცდომებს თუ ქვია მას შეცდომა, აღარ უშვებდა და საკუთარ თავზე იმუშავდა. ამ თემას რო გავყვეთ, კიდევ ერთი ისტორიული ფიგურა იყო ძალიან ადრე საუკუნეების წინ, სახელიდან არ ვიცი, რომელსაც ეს წინაზეც თქვით წინა ვიდეოში, მაგრამ მე მგონი გამოვიჭერი, წიკი ჰქონდა თქვა ისე საუბრის დროს ეს ეკითხებოდა და იქაც ანუ ფსიქოლოგის შარევა კი არ იყო, მაშინ არც იყვნენ მე მგონი ფსიქოლოგები, თავის თავზე, აი მხოლოდ თავის თავზე მუშაობით, მახსოვს კიდევ ჩვენმა ისტორიის მასწავლებელმა გითხრა, რომ აი ამაზეო ესე ლურსმნებიანი ფიცრები შეიდგა, რომ ესე აწევდა და ეთკინებოდა და მე უკვე რაღაც მიეჩვია, რომ აღარ არის. მეც მქონდა ეტიკი, მეფე არ ვიყავი, მაგრამ ბავშვობაში მქონდა მართლა. იცოდი? არ მახსოვს შენ მქონოდა ეს? ხებს ესე ვაკეთებდი ხოლმე რა. სულ. და დავდიოდი ცხინვალში. იმაზე მასაჟისტთან. სახაზავზე გადავდოდი ხოლმე ხელებს ესე და კედელსაც უნდა მივყუდებოდი რა, რაღაც პერიოდი მასე დავდიოდი. მე გამიარა. მე მგონი მაგაში ცეკვაც ძალიან დამეხმარა, ცეკვას სიარულო. life coach-ებზე გამახსენდა coach-ები. life coach-ები გადმომითარგმნა. ცხოვრების მენტორები? მენტორიც არ არის ქართული. მასწავლებლები. კაი, ეგრე დავუძახოთ ჩვენ. სულ ადრე, ალბათ სკოლის პერიოდში პირველად ვნახე, რომ რაღაც გადაცემა იყო, ჭარბწონიანები იყვნენ და ყავდა ტრენერები, რომლებიც ეს მამოტივირებელ საუბრებს აწარმოებდნენ ამათთან. ძალიან ისეთი საუბრები ჰქონდათ, რომ შენ ამას შეძლებ. შენ ამას შეძლებ, უნდა ახდიდე და რაღაც აი ესეთი შეძახილები, რომ აი ეს და აქედან გავიგე, რომ ანუ რა მაგარი ყოფილა, რომ ესეთი ტრენერი იყო და მანამდე არც კი მსმენია, რომ საქართველოში შეიძლება ტრენერმა ესეთი საუბარი აწარმოოს. ანუ ფსიქოლოგიურ დონემდე არის დასული ფაქტიურად რა. თუ ასული. ჩვენთან გქონდა სხვა შორის ბიჭებს რა, შენ ძმას მე კიდე დანარჩენებს. როცა ვარჯიშობდით ხოლმე დავდოდით. ჩვენი ერთ-ერთი მეზობელი გვავარჯიშებდა ჭიდაობაში. და რაღაცას თუ ვაკეთებდით ესე არ გვეუბნებოდა რომ შენ ამას შეძლებ და გააკეთებ, მაგრამ მიდი, ამას როგორ ვერ აკეთებ? ხო, და კიდე ის გამახსენდა, ჯარში რომ მიდიან ხოლმე, ჯარში კიდე სხვა სახის მამოტივირებელი არის ეს სპიჩები. ხო, გააჩნია რა ესე საუბრობია. ოღონდ ცოტა ჯარში არის, მე ხა ჯარში არ ყოფილვარ, მაგრამ რაც ვიცი გადმოცემით, რაც ვიცი ფილმებიდან და დოკუმენტური
მასალიდან ვიცი რომ ცოტა შეურაცხმყოფელიც კი არის ხოლმე ხანდახან ეს მამოტივირებელი ანუ შეურაცხმყოფელი და თან მამოტივირებელი და როგორ შეიძლება რომ იყოს არის ეგ უფრო ემსახურება იმას რომ ან დამამცირებელი ხანდახან შეიძლება გოგო ხო არ ხარ ქალი ვითაკეთებ რაღაც ეგეთი ხო შეიძლება იყოს მან ჯარში სხვა რამის გამოაკეთებენ მაგას რა მან ცდილობენ რომ ინდივიდუალიზმი იმდენად შეზღუდონ წარმოიდგინე ხა ჯარისკაცი რომელიც გენერალს ომის დროს უფრო დასწავს იმას რომ აქეთ კი არ წავალ აქეთ წავალ რა იქ ინდივიდუალიზმი მაქსიმალურად უნდა შეამცირო იმისთვის რომ რაღაცა დავალებას რომ მიიღებ ის შეასრულო უსიტყვოდ თუმცა ნიურნბერგის პროცესის მერე დანაშაულებრივი ბრძანების შესრულებას დანაშაულია ეგრეა მაგრამ ეგ ჩართვა ძალიან მიხარია რომ ეგრეა ძალიან მე იმის თქმა მინდოდა ამ ყველაფრით რომ ეხლა შეიძლება არის ფსიქოლოგიები ჩართული შეიძლება კი არა არიან ფსიქოლოგიები ჩართული როგორც სასჯელ აღსრულებაში საპოლიციო სისტემაში ეხლა კი აქვთ ეს მხარდაჭერა ფსიქოლოგიების მაგრამ ადრე თუნდაც იმ გენერლებს და თუნდაც იმ რა ვიცი წოდებები არის მაიორები არიან კაპიტნები არიან თუ ვინც არიან ვისაც ეს მამოტივირებელი საუბრები აქვს ჯარის მამოტივირებელს ვეძახ იმიტომ რომ სხვა მხრივ ხო ვერ განივითარებ ამ ფიზიკურ ძალას იმ თუნდაც ჯგუფთან ერთად სინქრონში მუშაობას რაც არის და ადრე ქონდათ უბრალოდ აი ეს ცალკე ვიღაცა ტიპი იყო მენტორივით ვინც აი ამ ყველაფერში გამუშავებდა აი იცი რა მითხარი ჯარზე გავიგე რომ არც მე არ ვარ ნაყოფი არც შენ არ ხარ ნაყოფი ცეკვაზე დაახლოებით იგივე ხო იყო რა ეხლა იგივეა იცი შეიძლება სახაზავი ესრო ან რამე ხობს რომ ესროდნენ ძალიან არასასიამოვნო იყო და ალბათ შიშს უფრო მიღვიძებდა ვიდრე მამოტივირებდა ნაკლებად იყო კი ასე რომ არ მგონია რომ ჯარშიც დიდად მამოტივირებელი იყოს ადამიანის დამცირება ხო ზუსტად უფრო მორჩილებისკენ არის მიმართული და გამოტივირებდეს აი ეგ მინდოდა ზუსტად განვეხილა რომ რანაირად თქო არა დამცირება არასდროს არ გამოტივირებს დამცირება გაიძულებს რაღაცა ქცევა გააკეთო ან შიშის გამო ან არ სხვადასხვა რაღაცის გამო რა არა ის რომ ვიღაცამ შეურაცხყოფა მოგაყენოს და დედა რა მაგარია შეურაცხყოფა მომაყენეს და მოდი ხა ამის გამო კიდევ მაგარი კუნთები მეცნობა მაგრად ვისური მიზანში ეგ არ გამოტივირებს შიშებზე და ლაიფ მენტორებზე ბევრი არ გავაგრძელოთ უბრალოდ იმის თქმა მინდა რომ დღევანდელი ტრენერები არიან, ნუტრიციოლოგები არიან თუ აი ესეთი მუშაკები, რომლებსაც ფსიქოლოგიასთან შეხება არ აქვს, შეიძლება რაღაცა ტრენინგები აქვთ გავლილი, ან კურსები აქვთ გავლილი და რაღაც დოზით იციან ფსიქოლოგია, მაგრად მუშაობენ თავიანთ კლიენტებთან. და თავენ აი ამ ფსიქოლოგიურ ხრიკებსაც რომ გაახდუნონ ადამიანები, მაგარი სხეული ჩამოუყალიბონ თუ რაც არის, რაც აქვთ მიზნად დასახული. ან თუნდაც წიგნებიც ჩვენი მენტორები არ არიან, რაღაცა მხრივ ხო შეიძლება გაითვალისწინო მაგათი. ხო, ანუ ისევ იმას ვამბობ, რა ნებისმიერ ამაში უნდა დაიცვა ზღვარი. ყველგან. მათ შორის იმაშიც, რომ წიგნებს რო წაიკითხავ, დონ კიხოტივით შენ თავი ეხა ვკითხულობ მაგას და დონ კიხოტივით შენ თავი არ წარმოიდგინო გადამრჩენელად გმირად, ანუ რეალურ გმირად ეგეთ სიტუაციებისა რა. ილუზია არ შეიქმნა იმისა, რომ რაღაცები შენ გარშემო ხდება, ისეთი რაც არ ხდება. რა კაი რამე თქვი, რომ ზღვარი უნდა დაიცვაო და აი ეს ძალიან უშეყვებით რა მე მშვენიერი ვარ, მე ამას მიმსახურებ. ო, არა, მენტორი კაია, უბრალოდ თუ დამოკიდებული ხდები რამეზე. ყველაფრის კარგია, უბრალოდ აი დამოკიდებული ხო, ზუსტად. შენ უკვე ობსესიურ კომპულსიურ დაავადებაში გადაგივარ. რაღაცა არასწორად ხდება თუ უკვე დამოკიდებული ხარ რა. კარგია, მე ვუსმენ ლაიფ მენტორებსაც, ვუსმენ ფსიქოლოგებსაც. აი, ფსიქოლოგებზე ბოდიში ხა მე გავაწყვეტინე. ფსიქოლოგებზეც არის ხოლმე ეგეთი ფსიქოთერაპევტებზე უფრო მეტად კიდე რა. იმდენად ადამიანები იმდენად ეჩვევიან თერაპიას, რომ მე თვითონ მოთხოვნილება აქვს რა და შეიძლება აღარ აწუხებდეს ის პრობლემა, მაგრამ უნდათ რომ მაინც იარონ. ხო, ცუდი არ არის ახლა რაღაცა პერიოდულობით თუ მიხვალ. ხო არ გონიათ რა იმ ეგ. ხო, მან ზღვარი უნდა დაიცვა შენ თვითონ როგორც ფსიქოლოგმა ან თერაპევტმა. ეკლესიის სამბები. მათ შორის ჩახსნა თუ საჭიროა რა, თუ ხედავ რომ ადამიანს აღარ ჭირდება შენი დახმარება, კი უთხრა რა. რა ახლა აქ ვასრულოთ, იმიტომ რომ შენ არ გჭირდება როცა გახდება, როცა დადგება მაგის საჭიროება, უცვლია მოხვიდა ისა. ხო.
ნამდვილად კარგია ზღურის დაცვა, ვეთანხმები, ყველას უნდა უსმინოთ, უბრალოდ აქედან უნდა მოვიღოთ ეს მნიშვნელოვანი საცერი ხო გინახავთ რომ რაღაც გაოცრათ და მნიშვნელოვანი დავიტოვოთ და დანარჩენი უნდა გავუშვათ. არ არის დამოკიდებულების შექმნა საჭირო რაღაცეებთან. მოკლედ, ჩვენ ფსიქოლოგები და მამაოები ძალიან გავართ ერთმანეთს პროფესიულად. და წვერებით. წვერებით. კიკინითაც. მე რადგან ხედავ ძირითადად სხვაობა არის ხოლმე ის, რომ ისინი ხედავენ, ანუ ისინი როდესაც ადამიანს ესაუბრებიან უფრო რელიგიური, მორალის ჭრილში უყურებენ რაღაცებს და ფსიქოლოგები უფრო ადამიანური და ადამიანური მორალის ჭრილში, რა. დიახ. სხვაობა ძირითადად არის ეგ. თორე დანარჩენ იმათ ახსარების საიდუმლოს შენახვის ვალდებულება აქვს ჩვენ კლიენტთან საუბრის. ერთ-ერთი ხდება ორივეგან, ჯგუფური თერაპია თუ არ არის. იქაც შეიძლება იყოს ალბათ არ ვიცი. ახსარების დროს. მართლმადიდებლობაში მე არ გამიგია, რომ ჯგუფური თერაპია იყოს. თუმცა აი სკოლის კონფიცი რა, აი შეიძლება ცოლქმარი ერთად მივიდეს. ცოტა პროგრესულად მოაზროვნე იყო და იყო ხოლმე ეგეთები, რომ ოჯახი ერთად იყო. ხო, ან შეიძლება ამბიონიდან როცა რაღაცებს ეუბნება რა, იმას თავის ბრელს ჩვენ სხვა ფსიქოლოგების გამოუდგებით და ესე ვღაღადებთ რაღაცებს, ძალიან გავართ. ძალიან გავხართ კი. უბრალოდ მაშინ ჩვენც ვილაპარაკეთ, თქვენ პირდაპირ არ ეუბნებით რა უნდა გააკეთონ. ხო, არა. თქვენ უბრალოდ ხო, მიმართულება შეიძლება მისცე, ან უბრალოდ ამოიტანო რაღაცა და ანახო. ხო, ჩვენ ვცდილობთ რომ ცნობიერებინებთ განსხვავება ეგ არის ნაკლად, რომ ისინი პირდაპირ გამზადებულ რეცეპტს ეუბნებიან, რომ ამას გააკეთებ, ამას არ გააკეთებ. ეს ცოდვა, ეს არ არის ცოდვა. დოგმა. 40 საათი მეტანია, 20 აჯიმანია. ეგეთი მამო? ხო, რა ვიცი. ჩვენ ვეუბნებით, რომ ჩვენ ვცდილობთ, რომ თვითონ მივიდეს იმ გადაწყვეტილებამდე და თვითონ მივიდეს. მეტანი გამოისყიდოს თუ? ხო, ეგეც თვითონ არჩიეს. კი ბატონო. განსხვავება ეს არის. მოკლედ არჩევანი თქვენზეა. ძალიან გვაინტერესებს თქვენ რას ფიქრობთ და დაგვიწერეთ კომენტარებში ამ ეტაპზე. ჩაო. ნახვამდის.